ბათუმში ანბანის კოშკის ასაშენებლად რასულ წელს ბიუჯეტიდან 62 მილიონი ლარი გამოიყო მის მფლობელი ბათუმის მერია, რომელმაც კოშკი მართვის უფლებით ბულვარს გადასცა. უცნობია ვისი განკარგულებით, მაგრამ ამ კოშკს ჯერჯერობით ერთადერთი მოსარგებლე ტელეკომპანია რუსთავი ორი ყავს. ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით, სახელმწიფო ბიუჯეტით აშენებული შენობა კერძო კომპანიამ ყოველგვარი სამართლებრივი დოკუმენტის რეფორმების გარეშე გამოიყენა. რუსთავი ორში ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ და ამის მიზეზად ტელეკომპანიის იურისტის შვებულებაში ყოფნა სასახელებელი. სახელმწიფო დაცვის თანამშრომლები ანბანის კოშკის შენობაში არ გვიშვებენ მიზეზად დაზიანებულ ლიფტს და უფროსის ბრძანებას ასახელებენ. მიდის სარემონტო სამუშაოები და ხო შენობა რომ გაფუჭდეს ლიფტებმა. ეს არის გაფუჭებული ამ მდგომარეობაში კეთდება. ბათუმში ანბანის კოშკის ასაშენებლად სახელმწიფო ბიუჯეტიდან 60 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. თუმცა ამ შენობის ჯერჯერობით ტელეკომპანია რუსთავი ორი სარგებლობს. სხვებისთვის კი ამ შენობის კარი ჩარაზულია. ანბანის კოშკის მფლობელი ბათუმის მერია, რომელმაც კოშკი უზუფრუქტის წესით ბათუმის ბულვარს 10 დღის წინ გადასცა, მაგრამ ვიდრე მართვის უფლებით ბათუმის მერია სხვას მისცემდა ანბანის კოშკით, უკვე ისარგებლა ტელეკომპანია რუსთავი ორმა. მერიის ადმინისტრაციის უფროსის განცხადებით, სახელმწიფო ბიუჯეტით აშენებული შენობა კერძო კომპანიამ ისე გამოიყენა, რომ რაიმე სამართლებრივი დოკუმენტი არ არსებობს და არც თანხა გადაუხდია სარგებლობისთვის. რუსთავი ორი ამ თემაზე კომენტარს არ აკეთებს მიზეზად ტელევიზიის იურისტის შვებულებაში ყოფნა სასახელებს. რუსთავი ორმა განახორციელა და ახორციელებს მავწებლობას ამ ობიექტიდან. ამ ეტაპზე წერილობით დოკუმენტი არ არსებობს, თუმცა ფაქტი არის ფაქტი, სარგებლობდა და ახორციელებდა მავწებლობას. ამ ფაქტს უკანონოს უწოდებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრი მაია ქათამაძე. ელობის უფლების გადაცემის შემთხვევაში აუცილებლად უნდა არსებობდეს აღმასრულებელი ორგანოს მერიასა და ასევე დაინტერესებულ პირს შორის წერილობითი ხელშეკრულება. ვის საფუძველზე მაუწყებლობდა რუსთავი ორი ანბანის კოშკიდან ეს კითხვა საკრებულოს ხდომაზე ირაკლი ჩავლეიშვილმა რამდენჯერმე დასვა. წერილობით ქალაქის მერსაც მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე არ მიუღია. ოპოზიციონერი დეპუტატი იმასაც აპროტესტებს, რომ 62 მილიონიანი ქონება განსაკარგად ბულვარის ადმინისტრაციას გადასცეს. შიგნით შესვლას კი მხოლოდ რუსთავი ორის ჟურნალისტები ახერხებენ. მე მაქვს გონივრული ეჭვი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსთავი ორი მალავს თავის გადასახდელებს, იმიტომ რომ არ არსებობს ხელშეკრულება რის საფუძველზე და უნდა მომხდარიყო გადაცემა აი ამ ანბანის კოშკიდან. ანბანის კოშკის სიმაღლე 130 მეტრია. შიგნით დაგეგმილია სატელევიზიო სტუდიების, რესტორნისა და კაფე ბარების მოწყობა.